სიხეში ვერ შეულახეს თავის უფლება, ვერ წაართვეს თავის უფლება. მას სიხეში ვერ წაართვეს ღირსება, რადგან ღირსება კვებავს თავის უფლებას. ღირსება არის თავის უფლების ყველაზე დიდი მოკავშირე. და როცა ეს ორი დიდი ღირებულება, დიდებული ღირებულება მან საკუთარ თავში გულში დაგონებაში ატარა, ეს გულაგი ცდილობს მისი სიცოცხლის ხელყოფას, ყველაზე დიდი ღირებულების ხელყოფას, რასაც ადამიანს გააჩნია. და მე თქვენ გადმოგცემთ ის გზავნილს, გადმოცემ ამ ქართულ თავყრილობას იმ ადამიანის, იმ გაუტეხელი ადამიანის